განსაკუთრებით ბოლო პერიოდში მართველი გუნდი უფრო აგრესიულად და აქტიურად იწყებს ჰომოფობიის პოლიტიკურ ინსტრუმენტალიზებას და მიმართავს კვლავ ნაცად ხერხს. როდესაც მიზნად სამიზნად იღებს ლგბტ თემის და ქვიარ ადამიანებს და ამას აკეთებს სწორედ იმ უფრო ზოგადი კონტექსტის, ანუ ანტიდასავლური რიტორიკის ფარგლებში, როდესაც ის უკვე ღიად პოზიციონირებს როგორც ანტიდასავლური და ანტიდემოკრატიული პოლიტიკური ძალა. ეს არ არის ჩემი აზრით სპონტანური და ასე ვთქვათ რაღაც დაუფიქრებელი და წინასწარ დაუგეგმავი ნაბიჯი. მსგავსი არჩევანი და ნაბიჯები ხელს უშლის საქართველოს ევროპულ სივრცეში გაწევრიანებას, ანუ იმ სივრცეში, სადაც ყველა ადამიანის უფლება, განურჩევლად მისი გენდერული იდენტობისა თუ სექსუალური ორიენტაციისა და იმის მიუხედავად თუ რომელ კონკრეტულ ჯგუფს მიეკუთვნება, ყველა ადამიანის უფლება, მისი ფუნდამენტური უფლება დაცულია. საინტერესო არის, რომ ეს ანტიდასავლური რიტორიკაც უფრო მეტად ძლიერდება უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ და იმ დროს და იმ წელს, როდესაც ჩვენ გვაქვს წინასაარჩევნო გარემო. მართველი გუნდი კარგავს მომხრეებს და პოტენციურ ამომრჩევლებს, ამ კრიზისების დროს მიმართავს იმ სტრატეგიას, რომელსაც ირჩევენ პოპულისტური ავტორიტარიანული მართველები. ანუ ის ირჩევს მტრის ხაზს და ის კვლავ იწყებს ახალი საფრთხეების და არარსებული საფრთხეების შეთხზვას და ამ შემთხვევაში სწორედ ამ საფრთხედ მონიშნავს ლგბტ ქუიარ თემს და გენდერთან დაკავშირებულ საკითხებს. პოლიტიკურ ჰომოფობიას ყავს კონკრეტული სამიზნე და ეს არ უნდა დაგვაიწყდეს, რომ ეს არიან კონკრეტული ადამიანები, ლგბტ თემის და ქუიარ ადამიანები, რომელზეც ეს შედეგები ამ ჰომოფობიური რიტორიკის და პოლიტიკური ჰომოფობიის შედეგები მათ ყოველდღიურ ყოფაზე, მათ ფიზიკურ უსაფრთხოებაზე, მათ ჯანმრთელობაზე და ემოციურ მდგომარეობაზე აისახება. სამწუხაროა, რომ ჰომოფობიის პოლიტიკური ინსტრუმენტალიზების ეს მძლავრი ტალღა ემთხვევა ასევე პარალელურად პოზიტიურ ტენდენციებს, როგორც არის მაგალითად საზოგადოებაში ჰომოფობიის შემცირება, რასაც არაერთი ბოლოდროინდელი კვლევა მოწმობს. ეს ცვლილება საზოგადოებაში ლგბტ საკითხების მიმართ დამოკიდებულებების თვალსაზრისით ძალიან დიდ შრომას და ასევე ხანგრძლივ პროცესს მოიცავს და ეს არ ხდება სწრაფად და მნიშვნელოვანი ასევე ისიც აღნიშნოთ, რომ აი ამ პოზიტიურ შედეგზე გავლენა იქონია ძალიან ბევრი ადამიანის და აქტორის ჩართულობას, მათ შორის სხვათაშორის სახელმწიფოს ჩართულობამ, როდესაც მან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგმა მაგალითად ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღების სახით. ამიტომ სამწუხაროა, რომ სწორედ ასეთი რიტორიკა, ჰომოფობიური რიტორიკა და განსაკუთრებით მართველი გუნდის პირველი პირების ხრიდან გამოყენება ჰომოფობიური განცხადებების აზიანებს ამ პროცესს და ეს პოზიტიური დინამიკა შეიძლება ძალიან სწრაფად უკან შემობრუნდეს. ალბათ მნიშვნელოვანი არის საზოგადოებამ პირველ რიგში დაინახოს ის, რომ ლგბტ და თემი და ქვიარ ადამიანები არ ცხოვრობენ საზოგადოებისგან იზოლირებულად, ჩვენ ერთი საზოგადოების ნაწილი ვართ და საზოგადოება შედგება სხვადასხვა ჯგუფებისგან და მათ ძალიან ბევრი საერთო ინტერესები, საერთო წუხილები და ყოველდღიური გამოწვევები აკავშირებთ. და ეს ყოველდღიური გამოწვევები უკავშირდება მაგალითად ისეთ საკითხებს, როგორიც არის ხარისხიან ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობა, ხარისხიან განათლებაზე ხელმისაწვდომობა, ღირსეული საცხოვრებელი გარემო და სხვათაშორის რეალური საფრთხეები, რაც უკავშირდება ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს, რათა ადამიანებმა დაცულად იგრძნონ თავი. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ პრინციპულად ვაკეთოთ ჩვენი საქმე, იმისათვის, რომ ხელი შევუწყოთ ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას და საბოლოოდ იმ ქვეყნების გარემოცვაში და ისეთ სივრცეში
ვიცხოვროთ, რომელიც არ გარიყავს განსხვავებულ ჯგუფებს, რომელიც იქნება აუცილებლად ღია და მიმღებლური სხვადასხვა ჯგუფებისთვის, მათ შორის ლგბტ ადამიანებისთვის და სადაც არ ექნება მაგალითად განსაკუთრებით მართველ ძალას იმის მცდელობა, რომ ეს საჯარო სივრცეები ერთგვაროვანი გახადოს და გარიყოს განსხვავებული ჯგუფები. და ვითხოვოთ იმ სივრცეში და ისეთ ქვეყანაში, სადაც ყველა მოქალაქის ადამიანის უფლებები, მათი კეთილდღეობა იქნება თანაბრად მნიშვნელოვანი.